საღამოში დაბისათ თქვენ უყურებთ ქრონიკას ხრის ნახევარს და დღის მთავარს ეხლებს ლიგატურიაშვილი გაგაცნებთ. გამწვანების აქცია რუსთავში, აქცია რუსთავის მაჟორიტარი დეპუტატის პატამ ხეიძისა და მაჟორიტარის ბიუროს ინიციატივით და ორგანიზებით ჩატარდა. 500-მდე კავკასიური მუხის ნერგი რუსთავის სკოლებსა და ბაღებსაც გადაეცათ. მაჟორიტარმა დეპუტატმა ნერგები ბიუროს წარმომადგენლებთან ერთად კულტურისა და დასვენების პარკში დარგო. პარალელურად გამწვანების აქცია რუსთავის ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებებშიც მიმდინარეობდა. კონდელი გამწვანების აქცია მოგეხსენებათ ეძღვნება ჟიული შარტავას დაბადების დღესთან დაკავშირებით მის ხსოვნას, ასევე ყველა იმ ახალგაზრდა არეწასული რუსთაველის ხსოვნას, ვინც განსაკუთრებულად დააკლდა ამ ქალაქს. გვინდა რომ რუსთავის საჯარო სკოლებში, ბაგაბაღების გაერთიანებაში, ჩვენ კულტურისა და დასვენების პარკში და სხვადასხვა ადგილებზე მოსახლეობასაც ვაძლევთ ამ ნერგებს, რომ გაახარონ და არ ხდება იმიტომ, რომ დაირგოს. აუცილებლად უნდა იხაროს თითეულმა ამ მუხამ. ხარული ვარ, რომ მოგვეცა საშუალება კიდევ ერთხელ, ასე ვთქვათ, ეს აქცია ჩატარდეს ქალაქ რუსთავში ბატონიმ პაატას ინიციატივით, ქალაქ რუსთავის ყველა ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებას. გადაეცა კავკასიური მუხის ნერგები, სულ 220 ნერგი. ყველა სკოლა აბსოლუტურად მონაწილეობს და დღეს გაიცა, გუშინ მომზადდა უკვე ორმოები მათთვის. დღეს გამზადდა. გამზადებულ ორმოებში მოხდება ამ ნერგების დარგვა. წარმატება, რომ მონდომებით და შრომით მიიღწევა, ამის საუკეთესო მაგალითი ახალგაზრდა ფერმერი კახა თუთფერიძეა. 1400 კვადრატულ მეტრ ფართობზე ერთი წლის წინ დაწყებული საქმიანობა დღეს თამამად შეიძლება ითქვას, რომ წარმატებულია. რა კულტურები მოჰყავს საკუთარ სასათბურე მეურნეობაში ახალგაზრდა მეწარმეს და რა არის მისი წარმატების საიდუმლო? ნახეთ მარიამ სოლოღაშვილისა და გიორგი გოლიჯაშვილის რეპორტაჟი. სალათის ფურცლების სასათბურე მეურნეობის წარმოებით ბოლო რამდენიმე წელია საქართველოს მასშტაბით მომუშავე ფერმერებიც დაინტერესდნენ. ერთ-ერთი ასეთი ახალგაზრდა ფერმერი კახა თუთბერიძია, რომელმაც აწარმოეს საქართველოს ფარგლებში რუსთავის გარეუბანში 1400 კვადრატულ მეტრ ფართობზე ორი ჯიში სალათის ფურცლის ჰოლანდიური ჰიბრიდი გააშენა. ამბობს, რომ ეს ყველაზე ნაკლებად ხარჯიანი ადვილად მოსავლელი და ჩვენი კლიმატის პირობებში ყინვა გამძლე კულტურაა. ჩავთვალე, რომ დამეწყო ისეთი კულტურით, რომელიც ბაზარზეც მორგებული იქნებოდა მოთხონის ამბავში და იქნებოდა მორგებული ჩემ, ესე ვთქვათ, მწირე განათლება სამხრივ. იმიტომ რომ რა თქმა უნდა სამომავლოდ იქნება ესეთი მინდა ესეთი კულტურების შემოტანა, რომელიც უკვე საინტერესო იქნება ბაზის მოთხოვნებიდან გამომდინარე, მაგრამ პირველ ეტაპზე, რაცაც ზოგადი კვლევები ჩავატარე და შევადარე სიტუაციას იგივე მოვლის თვალსაზრისით, იგივე ბაზრის მოთხოვნილების თვალსაზრისით გადავწყვიტე, რომ სალათი დამეწყო. ფართობში, სადაც 12000-მდე სალათის ფურცლის ნერგია გაშენებული, ყველა აგროპირობა ზედმიწევნით არის დაცული. აქ წვეთოვანი სისტემა, რომელიც მცენარეს საჭირო დროს მინერალებით გამდიდრებულ წყალს პირდაპირ ფესვთა სისტემაში აწვდის, ევროსტანდარტების მიხედვით არის დამონტაჟებული. მცენარეთა შორის დაშორება სტანდარტის მიხედვით 25 სანტიმეტრია. ფერმერს აქვე ჩითილები აქვს, რომელიც საჭიროების შემთხვევაში დაზიანებულ მცენარეს ახლით ანაცვლებს. აქ აუცილებლად გასათვალისწინებელია ერთი პირობა: გადარგვის დროს ჩითილი ნიადაგში 1 სანტიმეტრია მეტრ სიღრმეზე უნდა დაირგას, ისე რომ მცენარის ფოთოლი მიწას არ შეეხოს. ძალიან რაოდენობაზე მე რაც ჭირდებოდა დავგეთ იმდენი სალათის ფურცელი, მაგრამ აი როგორც აქ ეხა ფესვთა სისტემაც განვითარებულია. კი, რა თქმა უნდა, ეს ფესვთა სისტემა განვითარებულია. ეს მომენტალურად ეს ფოკუს ნაფტე უკვე დამუშავებულია იმუნიტიერებებით, რაც საჭიროა. გადაგვაქვს ღია გრუნტი და აი ეხა ყოველ დავუშვათ, როდესაც ღია გრუნტი არსებობს, ეხა არ არსებობს რაღაცა 100%-იანი შედეგი. ამიტომ ყოველთვის შესაძლებელია აი 10000-დან 11000-მდე რაღაც ერთი ენერგია იყოს და აზიანდეს, ან ზოგადად მოვლენილმა რაღაც ფეხი დააბიჯოს და აი მაგალითად პირობთათ ეს რო ავიღოთ, ხო? აი ახლა ეს უკვე აი ნახეთ, უკვე არა აქვს, არ იყო ალბათ ან რაღაც დონეს დაზიანდა, ნუ შესაძლებამისად ეს რაღაც ზოგადად ისე ჩავხსო და ისე უნდა იყოს, რა თქმა უნდა, რომ ეს სცენარის ფოთოლზე მიწა არ უნდა შეეხოს.
სასათბურე მეურნეობაში ფერმერს სეზონზე სალათის ფურცელი 4-5 ჯერ მოჰყავს. მიუხედავად იმისა, რომ ბაზარზე აღნიშნულ პროდუქტზე 80 წლის არცერთ სეზონზე არ იკლებს, ფერმერი უნდა შეეცადოს მისი დარგვა ისეთ პერიოდში მოხდეს, რომ ბოსტნეულის რეალიზაცია ბაზარზე ყველაზე აქტიურ პერიოდს დაამთხიოს. 2-3 თვის თავზე დაახლოებით იზრდება 350-400 გრამი, ანუ რაცაც ჩვენ ვახცევთ და ისე წარმოებელი მეტის შესაძლებლობას გვირდება, მაგრამ ნუ რეალობაში აი ამ გრამაზე შესაძლებელი ავიდეთ რა 350-400 გრამამდე, ზოგიერთი ეგზემპლარი 500 გრამიანიც ყოფილა. ეგ მაქვს ჯამთის პერიოდი. ეს გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ვიცით, რომ დაახლოებით რა პერიოდი ჭირდება მცენარის ვეგეტაციას და სასაქონლო სახემდე მიყვანას, გამომდინარე მაქედან უკვე ვიცით დაახლოებით რა პერიოდში უნდა დავთესოთ, რომ უკვე რა პერიოდში შესაძლებელია რომ მოიქნიოს. ახლა შესაძლოა თუ მაგალითად ჩვენ პირველად დამწყები რო ვიყავით და არ ვიცოდით ამის შესახებ, მოგივიდა ესეთ შეცდომა, რომ გავაკეთეთ, დავთესეთ ისეთ პერიოდზე, რომ მოგივიდა მაისის შუა რიცხვებში, როდესაც აი ფაქტიურად ყველაფერი მწვანეა გარშემო. მცენარის ბუქთან და პეპელასთან ბრძოლა სპეციალური ხსნარებით ხდება, რომელიც ზედაპირზე დაწვიმების მეთოდით ხდება. აქვე უნდა გავითვალისწინოთ, რომ თუ დაავადება მასშტაბური არ არის, მცენარის მოვლა ინდივიდუალურად მოვახდინოთ. ეს ახლა სიყვითილეშია უნდა წასული. ახლა ამას შესაბამისად ანუ აკლია როგორც ფოსფორი, ანუ ფოსფორი უყალიბებს ფესვის სისტემას და თავისებურად მოქმედებს უკვე მცენარის შეფერილობაზე. თუ დაუშვათ ფოსფორი აკლია უკვე კვებას ვეღარ იღებს მცენარი იმ რაოდენობით და იმ საჭიროებით, რაც უნდა მიიღოს და უკვე ამის ანუ ძირითადად ნებისმიერ მცენარედ მითუმეტეს სალათაში, სალათა ზოგადად მომთხოვნია კალიუმის, ფოსფორის და აზოტის მიმართ. ამ სამი ესე ვთქვათ ნივთიერების რაღაც კონცენტრაციის რეგულირება დამოკიდებულია იმაზე, რა დონეზე, ანუ თვითონ მცენარეს რო გადაივლის, უნდა შეხედო რა უჭირს უკვე. თუ დაუშვათ მცენარემ უკვე ჩამოიყალიბა ფესვის სისტემა, უკვე მაი უკვე მიდის ზრდაზე და ანუ მწვანე მასის გადას, ანუ ზრდაზე გადადის, ამ დროს უკვე უნდა მიუხმაროთ აზოტი და რაღაც დონით კალიუმიც. ანუ ზოგადად ეს ყველაფერი თვითონ წარმოებელს აქვს ეს ნივთიერებები, რომ ეს კონცენტრაცია რო გაგიმარტიოს არის ისე დაალაგებული ერთმანეთში. რომ ამ შემთხვევაში ეხა ფოსფორი აკლია როგორც ინდივიდუალურად მოხდება ჩარევა? კი, ეხლა თუ დაუშვათ შევხედე რომ რაღაცა პრობლემა აქვს ერთი, მას შესაძლებელია ანუ ეხლა აქ მე რასაც უყურებ, აქ არის უფრო წვეთოვანი პრობლემა იმ მხრივ, რომ არ არის სათანადოდ მისული ან რაღაც ის. ამ შემთხვევაში ჩავერევი ამ იმაში, გამაზე მოხდება ესე თქვა ლოკალური ზემოქმედება. მიუხედავად იმისა, რომ ფერმერი კახათუთბერიძე მხოლოდ სალათის ფურცლების მოყვანით არის დაკავებული, ამ მიმართულებით დაინტერესებულმა პირებმა შესაძლოა მცირედის შევებიც გაითვალისწინოთ. თუ თქვენ სალათის ფურცლების შემდეგ კიტრს დათესავთ, ეს საუკეთესო შედეგს მოგცემთ. ხოლო თუ ამ კულტურებთან ერთად მწვანე ხავს, ისპანახს, ბოლოქს და კომპოსტოს მოიყვანთ, მცენარე დაავადებებისა და მავნებლების მიმართ უფრო გამძლე გახდება. მცირეწლოვანი, რომელიც 21 მიკრორაიონში მეოთხე სართულიდან ინტერნეტის კაბელით ჩამოსრიალ და უვნებელი გადარჩა. სასწრაფო დახმარების ექიმებმა ბავშვის სამედიცინო დაწესებულებაში გადაიყვანეს, თუმცა მას დაზიანებები არ აღმოაჩენდა და ექიმებმა მაშინვე გააწერეს. სასწრაფო დახმარების ცენტრის დირექტორის პატა ბაჩილავას ინფორმაციით, მცირეწლოვანი მეოთხე სართულიდან სავარაუდოდ ინტერნეტისთვის განკუთვნილი კაბელის საშუალებით ჩამოსრიალდა. პატარას ნაკაწრიც კი არ ჰქონდა, აცხადებს ბაჩილავა. აქცია მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგეობასთან, აქცია სოფელ თაზაკენტის მოსახლეობამ გამართა. აქციის მონაწილეები მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობისგან სოფელში არსებული პრობლემების მოგვარებას ითხოვენ. მოსახლეობის თქმით, სოფელში საგზაო ინფრასტრუქტურა მოშლილია, რის გამოც თაზაკენტში მუნიციპალური ტრანსპორტი არ დადის. მათი თქმით, პრობლემა განსაკუთრებით წვიმიან ამინდში მწვავდება. მოსახლეობის სკოლამდე მიყვანა ურთულდება, დაზიანებული გზის გამო კი სოფლამდე სასწრაფო დახმარების მანქანებსაც უჭირთ მიღწევა. აქციის მონაწილეები ყვებიან, რომ სასმელი წყლის მილების რეაბილიტაციის დროს გზები გადაითხარა და მას შემდეგ უყურადღებოდ არის მიტოვებული. მოსახლეობამ რამდენჯერმე მიმართა ადგილობრივ ხელისუფლებას, თუმცა ამ დრომდე პრობლემა მოუგვარებელია. აქტივისტები დღეს საკრებულოს თავმჯდომარესაც შეხვდნენ. მისი განმარტებით, სოფლის პრობლემებს კარგად იცნობს და უკვე არსებობს პროექტიც, რომელიც თაზაკენტში საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას ითვალისწინებს.
ჩვენი მთავარი პრობლემა მოუწესრიგებელი გზის საფარი. ამის გამო სოფელში ტრანსპორტსაც უჭირს მოძრაობა. იმდენად ცუდი გზაა, რომ ბავშვები სკოლაშიც ვერ დადიან. თუ ვინმე ავად გახდება, სასწრაფო არ მოდის. რამდენჯერმე მივმართეთ ადგილობრივ მთავრობას, მაგრამ ჯერ არაფერი გაკეთებულა. არც ტრანსპორტი ყავს, არც გზაა, როცა წვიმს ისეთი ტალახი დგება, რომ სოფელში ვერ მოძრაობთ. არჩევნებამდე გვპირდებოდნენ, რომ გზის 3 კილომეტრს გააკეთებდნენ, თუმცა უშედეგოდ. ვითხოვთ, რომ პრობლემები მოგვიგვარონ. სოფელთა ზაგენტის პრობლემები ჩემთვის კარგად არის ცნობილი. რაც შეეხება გზას, პროექტი უკვე არსებობს და უახლოეს მომავალში აუცილებლად დაიწყება სარეაბილიტაციო სამუშაოები. ამის შემდეგ ტრანსპორტის პრობლემაც გადაიჭრება. ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ინსტიტუტის წარმომადგენლები მარნეულში მცხოვრებ ახალგაზრდებს შეხვდნენ. ქალთა უფლებები და გენდერული თანასწორობა, ეს იყო მთავარი საკითხები, რომლის შესახებაც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებმა მარნეულელ ახალგაზრდებს ინფორმაცია მიაწოდეს. გაიმართა ვიდეორგოლების პრეზენტაციაც. შეხვედრის მიზანს ქალთა ინიციატივების გაძლიერება და ქალების უფლებების დაცვა წარმოადგენდა. დავწყვეტ, რომ არა საზეიმო ფორმატით, არამედ გაგვემართა უფრო მეტად გვესაუბრა პრობლემებზე. ამიტომ ჩვენ იურისტი ქალებს გააცნობს ზუსტად, ისაუბრებს იმ საკითხებზე, რაც მათ აწუხებთ, და ეს ორი ძირითადი საკითხი არის: ადრეული ქორწინება და ოჯახში ძალადობა. ასევე ჩვენ მოვაწყოთ პრეზენტაცია კლიპების არაქალზე ძალადობას, რომელიც მოვამზადე ერთ-ერთი პროექტის ფარგლებში. ჩვენთვის შეხვედრა ძალიან სასიამოვნო იყო, რადგან ბევრი ახალი ინფორმაცია მივიღეთ ქალების როლზე და გენდერული თანასწორობის შესახებ. დიდი მადლობა ორგანიზატორებს დღევანდელი შეხვედრისთვის და ვიმედოვნებთ, რომ მარნეულში მსგავსი ტიპის აქტივობები კიდევ ხშირად ჩატარდება. თბილისის საკონცერტო დარბაზში ნინო ქათამაძის სოლო კონცერტი გაიმართა, რომელიც მომღერალმა ძუძუს კიბოს წინააღმდეგ მებრძოლ პაციენტებს მიუძღვნა. კონცერტმა, რომელშიც სხვადასხვა შემსრულებლებთან ერთად უცვლელი შემოქმედებითი პარტნიორი მაესტრო ნიკოლოზ რაჭველიც მონაწილეობდა, სრული ანშლაგით ჩაიარა. საქველმოქმედო საღამო ძუძუს კიბოთი დაავადებულ ქალთა საერთაშორისო ორგანიზაციას ევროპა დონას მიეძღვნა. პროექტის მხარდამჭერი და თანაორგანიზატორი ქალაქ თბილისის მერია იყო. ნინო ქათამაძის გულშემატკივრებისთვის სოლო კონცერტი დღესაც გაიმართა. ყველა ემოცია იყო ძალიან ნამდვილი, ძალიან გული სიღრმიდან, ძალიან ნამდვილი მგერები და ამოღებული რაღაცა მთელი სიყვარულით, არ ვიცი. და ეს ყველაფერი იმისთვის, რომ დარბაზში ვინც იჯდა, ყველა გულით და სოლით იყო მოსული. უდიდესი მადლობა ჩემს მენელს და ყველა ადამიანს, ვინც ვერ მოხდა და ვისაც სურვილი ჰქონდა. და საერთოდ მთელ საქართველოს, მიუხედავად იმისა, რომ არ გვაქვს ადვილი პერიოდები, მაინც სიყვარულისთვის ყოველ წამს მზადელია. ნინო ქათამაძე ყოველთვის მე არ მახსოვს საქართველოში თუ მის საზღვრებს გარეთ ჩაეტარებინოს კონცერტი, რომელშიც არ ყოფილიყო ქველმოქმედების ესეთი საკმაოდ დიდი და მნიშვნელოვანი ნაწილი და ასე გადაწყდა ახლაც. არც გამკვირვებია, სიმართლე გითხრათ, სიხარულიც უკვე აღარ მაქვს, იმიტომ რომ ესე ხდება და ჩვენთვის არის აი ჩვეულებრივი დამკვიდრებული ტრადიცია, რასაც არასდროს ვუღალატებთ. რუსთავის სარაგბო სტადიონზე დღეს საქართველოს პირველობა გაიმართა. რუსთავის ხარები მეორე ადგილზე მყოფ თბილისის ივერიას დაუპირისპირდა. პირველ ტაიმში მასპინძლებმა 6 ლელო დადეს და 46 გაიმარჯვეს. ხარებს თავი არც მეორე ტაიმში დაუზოგავთ და საბოლოოდ 81-11 იმარჯვეს. ამოგებით რუსთავის ხარები დიდ 10-ში გადავიდნენ. მომდევნო თამაშს ხარები 18 მარტს თბილისში თბილისის წინააღმდეგ გამართავს. სანგარიშზე ატყობთ დიდი უპირატესობით იგებს ჩვენი გუნდი. Ну, გუნდი მოემზადა იმისთვის, რომ სერიოზულად განწყობილიყო ამ თამაშის, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ივერიას კიდე ქონდა შანსი, რომ ჩვენ დაგწევოდა 9 ქულით უსწრებდით. განაღდებული გვაქვს უმაღლეს, უბრალოდ დიდათში თამაში. შემილია მიულოცო რუსთაველებს და მადლობა უთხრა გულშემატკივრობისთვის. რუსთაველი მოკრივე ლაშაგურული რუმინეთში ევროპის ჩემპიონატზე საასპარეზო თვალმე მგზავრება. მან ნაკრებთან ერთად უკვე გაიარა 2 კვირიანი შეკრება. როგორც თავად სპორტსმენი აცხადებს, კარგ ფორმაშია და მოგების დიდი იმედი აქვს. გრულს პირველი ადგილის დასაკავებლად 5 ბრძოლის ჩატარება მოუწევს. ჩემპიონატზე მონაწილეობას ევროპის ქვეყნებიდან ჩასული უძლიერესი მოკრივეები მიიღებენ. რუმინეთში ტარდება ევროპის ჩემპიონატი. საქართველოს ნაკრებმა გავიარეთ შეკრება თბილისში. ვასპარეზობ 70-72 კილოგრამი წონით კატეგორიაში, ვარ კაი ფორმაში. 13 მარტს მიფრინავთ ევროპის ჩემპიონატზე. ჩასვლის დღე არის 15 მარტი. ალბათ 16-დან 17-დან დაიწყება ევროპის ჩემპიონატი. გაგრძელება 10 დღე.
დღეს თბილისის ახალ სპორტის სასახლეში რუსთავის რუსთავს თბილისის კაქტუს მაუმას პენზლამაჩი რუსთაველთა უპირატესობის წარიმართა. პირველი ტაიმი გარდამავალი უპირატესობით მიმდინარეობდა, თუმცა რუსთაველებმა 51-ით 31 მოიგეს. საბოლოოდ კი 89-75 გაიმარჯვეს. შემდეგ თამაშს რუსთავის საკუთარ დარბაზში 18 მარტს სოხუმის წინააღმდეგ გამართავს. Ასეთი იყო დღევანდელი დღე და ქრონიკა ცხრის ნახევარზე. ბედნიერ უქმეებს გისურვებთ და მომავალ შეხვედრამდე გამოჩნდებით.